რა არის ბიბო? რა არის ბიბო? რა არის? ბიბო არის ჟელიბონის დათუნია. ჟელიბონის დათუნია 80 ლარი? რა ამბავია? ბიბო დაგვიკარგა, მაგრამ გვაქვს მისი სახლი. ამიტომ მოვამზადოთ მისი სახლი. ჟელატინი ერთი და კიდე ამდენი. რა მეწვენი? მე ჟოლოს წვენი მაქვს. ჭურჭელში ჩავყაროთ ჟელატინი. დავამატოთ წყალი, რომ გაფუდეს. დაველოდოთ რამოდენიმე წუთი. ჟელატინი შესქელდა, ჩავაცხადოთ წვენი. გადავიტანოთ ქურაზე გაცხელებამდე. ფორმაში ჩავასხათ ცოტა ზეთი, რომ ჟელე არ მიეკროს. წვენი გაცხელდა, ახლა კი დავადნოთ ეს მასა. შეგიძლიათ დაადნოთ ორთქლზე ან მიკროტალღური ღუმელი გამოიყენოთ. მე მიკროტალღურს გამოვიყენებ. ჟელატინი დალღვა და ჩავასხათ. კარგად ამოურიოთ, ჩავასხათ ფორმაში, სანამ ხელები დამწვია. შევდგათ მაცივარში რამოდენიმე საათით. დაახლოებით 3 საათი გავიდა, შეიძლება მეტიც. ასეთი გამოვიდა ბიბოს სახლი, დამეხარჯა 7 შეკვრა ჟელატინი, 1 ლიტრა წვენი და ფორმასაც ჩავთვლით, მაგაში 10 ლარი გადავიხადე. ანუ მთლიანობაში დამიჯდა დაახლოებით 25 ლარი. გემრიელია. ოპერატორი არ გინდა? და მაინც.